მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი ბაქანიძე, ბერლინში მცხოვრები ფსიქიატრი და ვაგრძელებ ჩემ YouTube ვიდეოების სერიას ფსიქიატრიაზე. დღევანდელი ვიდეო იქნება შიზოფრენიაზე. ეს მოგეხსენებათ დიდი თემაა ფსიქიატრიაში და ვიდეოც შესაბამისად გრძელი გამოვიდა, ამიტომ ის ორ ნაწილად გავყავი და დღეს პირველ ნაწილს შემოგთავაზებთ. სანამ უშუალოდ შიზოფრენიაზე დავიწყებდე ლაპარაკს, პატარა შესავალს გავაკეთებ ზოგადად ფსიქოზების შესახებ. ფსიქოზები ნამდვილად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემაა ფსიქიატრიაში, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ მას ყველაზე დიდი ადგილი უკავია მედიცინის ამ სფეროში. რომ ავიღოთ მოსახლეობაში ფსიქიკური პრობლემები, მთლიანობაში, მათი გავლენა ადამიანის ცხოვრებაზე და ცხოვრების ხარისხზე, დავინახავთ, რომ ფსიქოზებს საკმაოდ პატარა წილი უკავიათ, იმიტომ რომ ისინი უბრალოდ ბევრად იშვიათია, ვიდრე ვთქვათ დეპრესია, შფოთვითი აშლილობები ან ადიქციები. მიუხედავად ამისა, ფსიქოზი და კერძოდ შიზოფრენიული ფსიქოზი არის ის, რაც ფსიქიატრიასთან ყველაზე მჭიდროდ ასოცირდება. შიზოფრენია არის ერთი მხრივ ყველაზე სტიგმატიზებული აშლილობა, რომლისაც ადამიანებს ეშინიათ როგორც შავი ჭირის და მეორე მხრივ ის ყველაზე უფრო აინტერესებს ხალხს. ისტორიის მანძილზე ის აღელვებდა ხელოვანების და ფილოსოფოსების ტვინებს და შიზოფრენის გარშემო შექმნილია გარკვეული მისტიურობის და იდუმალების საბურველი. მე არ ვეთანხმები შიზოფრენიის მედიცინის ფარგლებს გარეთ გატანას და ვთვლი, რომ მისი მისტიფიცირება და სხვა არასამედიცინო კონტექსტში განხილვა ამ შიშს და სტიგმას აძლიერებს. ამიტომ ამ ვიდეოში ვილაპარაკებ შიზოფრენიაზე, როგორც ტვინის დაავადებაზე, რასაც ის სინამდვილეში წარმოადგენს და ისტორიულ-კულტურული წიაღისეულობით თავს არ შეგაწყენთ. შიზოფრენიის შესახებ მეცნიერებამ კიდევ ბევრი რამე არ იცის, მაგრამ ის ამ თვალსაზრისით გამონაკლისი არ არის. ფსიქიატრია და ზოგადად მედიცინა სავსე ასეთი პასუხგაუცემელი საკითხებით. კარგი ამბავი ის არის, რომ ამ ბოლო ათწლეულებში შიზოფრენიაზე ცოდნა საგრძნობლად გაიზარდა და ეხლა ეს აშლილობა ბევრად უკეთესად გვესმის, ვიდრე ვთქვათ 20 წლის წინ. იმისთვის, რომ გავიგოთ რა არის შიზოფრენია, მნიშვნელოვანია ჯერ გავიგოთ რა არის ფსიქოზი. ამიტომ პირველ რიგში მოკლედ შევეხები ზოგადად ფსიქოზებს. ფსიქოზი არის კრებითი სახელი, რომელიც აერთიანებს ისეთ მდგომარეობებს, როდესაც ადამიანს შეცვლილი აქვს აღქმა, მაგალითად აქვს ჰალუცინაციები, შინასობრივი აზროვნება, მაგალითად აქვს ბოდვითი იდეები, რეალობის შეგრძნება, როდესაც ის გარემოს არასწორად აღიქვავს, დარღვეული აქვს ფორმალური აზროვნება, როდესაც მას უჭირს ლოგიკური კავშირების დამყარება და აზრის თანმიმდევრულად გადმოცემა და მეს განცდა, ანუ საკუთარი მეს განცდა, როდესაც მას განცდა აქვს, რომ საკუთარი ფიქრები ან მოქმედებები არ ემორჩილება. ფსიქოზი თავისთავად არ არის ერთი დაავადება, არამედ არის სინდრომი, ანუ ზემო აღნიშნული სიმპტომების კრებული, რომელიც შეიძლება სხვადასხვა აშლილობის დროს სხვადასხვა რაოდენობით და გამოხატვით გვხდებოდეს. შესაბამისად, ფსიქოტური აშლილობა არის აშლილობის ტიპი, რომლის მთავარ შემადგენელ ნაწილს წარმოადგენს ფსიქოზი, ანუ ფსიქოტური სინდრომი. იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე აშლილობის დროს მთელი ფსიქოტური სინდრომი არ არის წარმოდგენილი, არამედ მაგალითად ერთი რომელიმე სიმპტომი გვხდება, მაშინ ვლაპარაკობთ, რომ ამ აშლილობას ახლავს ფსიქოტური სიმპტომი ან სიმპტომები. ამის მაგალითისთვის გამოდგება დეპრესია ფსიქოტური სიმპტომებით. ამ დროს აშლილობის მთავარი შემადგენელი არის დეპრესია, რომელიც აფექტურ აშლილობებს მიეკუთვნება და ის შეიცავს ფსიქოტურ სიმპტომს, მაგალითად ბოდვით იდეებს. ფსიქოტური აშლილობები მრავალნაირი არსებობს, მაგალითად არის ფსიქოტური აშლილობები, რომლებიც გარკვეულ ორგანულ დაზიანებებს უკავშირდება, ასეთია მაგალითად anti-NMDA რეცეპტორის ენცეფალიტი და სხვა მსგავსი ენცეფალიტიდები.
რომელთა საფუძველს წარმოადგენს თავის ტვინში მიმდინარე ავტოიმუნური ანთებითი პროცესი და მისი კლინიკა ძალიან ჰგავს შიზოფრენიულ ფსიქოზს. აგრეთვე არსებობს მაგალითად ეგრეთ წოდებული პოსტიქტალური ფსიქოზები, რომლებიც ვლინდება ეპილეფსიური გულყრის შემდეგ. ასევე არსებობს დელირიუმი, რომელიც შეიძლება მრავალმა სხვადასხვანაირმა ორგანულმა დაავადებამ გამოიწვიოს. დელირიუმი თავისთავად ძალიან საინტერესო მდგომარეობაა და მასზე ცალკე ვიდეოს გავაკეთებ. აქ კი მოკლედ ვიტყვი, რომ მის კლინიკურ სურათში საკმაოდ დიდი ადგილი უკავია ფსიქოტურ სიმპტომებს და ამიტომ ისიც შეგვიძლია როგორც ერთ-ერთი მეორადი ფსიქოზი განვიხილოთ. როგორც ნახეთ, ყველა ზემოთ ჩამოთვლილ ფსიქოზურ მდგომარეობას აქვს ორგანული საფუძველი, ამიტომ მათ უწოდებენ მეორად ფსიქოზებს. ეს სახელი იმაზე მიუთითებს, რომ აქ ფსიქოზი მეორადად, ანუ რაღაც პირველადი პათოლოგიის საფუძველზე ვითარდება. ადრე ასეთ ფსიქოზებს ეგზოგენური ფსიქოზები ეწოდებოდათ. შესაბამისად არსებობდა ენდოგენური ფსიქოზებიც. დღესდღეობით ეს ტერმინები აღარ გამოიყენება. და როგორც უკვე მიხვდით, არსებობს ეგრეთ წოდებული პირველადი ფსიქოტური აშლილობები, ანუ აშლილობები, რომელთათვის ორგანული საფუძველი ნაპოვნი არ არის, ანუ უფრო სწორი ნათქვა მიიქნებოდა, რომ ჯერ არ არის ნაპოვნი. პირველად ფსიქოზებს მიეკუთვნებიან ყველაზე ცნობილი წარმომადგენელი არის შიზოფრენია, გარდა ამისა ბოდვითი აშლილობა, შიზოტიპური აშლილობა, შიზოაფექტური აშლილობა, მწვავე და გარდამავალი ფსიქოტური აშლილობები და აგრეთვე პოსტნატალური ფსიქოზებიც არის შეყვანილი პირველად ფსიქოზებში. ამ ვიდეოში დაწვრილებით შიზოფრენიაზე შევჩერდები და სხვა პირველად ფსიქოზებს ცალკე ვიდეოს მივუძღვნი. შიზოფრენიის სიხშირე ყველა ქვეყანაში და კულტურაში დედამიწაზე არის ერთნაირი და შეადგენს დაახლოებით 1%-ს. ის კაცებში ცოტა ადრე იწყება, დაავადების რისკი ყველაზე მაღალია 15-დან 25 წლის ასაკამდე და ყველაზე ხშირად 18-დან 22 წლის ასაკამდე პერიოდში ვლინდება. ქალებში ცოტა მოგვიანებით აქ დაავადების რისკი ყველაზე მაღალია 25-დან 35 წლის ასაკამდე პერიოდში. შიზოფრენიის კლასიფიკაცია ზოგადად რთული ამოცანაა, იმიტომ რომ პირველადი ფსიქოზები ბევრ რამეში გვანან ერთმანეთს და მათი მკვეთრი გამიჯვნა და კატეგორიებში მოქცევა რთული რამეა. საერთაშორისო კლასიფიკაციის მე-10 გადასინჯვაში, რომელიც ჯერ კიდევ აქტუალურია, მას ნელ-ნელა ჩაანაცვლებს უკვე გამოქვეყნებული მე-11 გადასინჯვა, ჯერ კიდევ გამოყოფილია შიზოფრენიის ფორმები, როგორებიცაა მაგალითად პარანოიდული, ჰეპეფრენიული, კატატონიური და ასე შემდეგ. ასეთ ქვეტიპებად დაყოფაზე ჯერ DSM-5-მა თქვა უარი, ეს არის ამერიკული კლასიფიკაციის სისტემა და მერე საერთაშორისო კლასიფიკაციის მე-11 გადასინჯვამაც. ანუ ახლა გამოვარჩევთ ერთ შიზოფრენიას ქვეტიპების გარეშე და სხვა პირველად ფსიქოზებს, რომლებიც ზემოთ ჩამორთვალე. საერთაშორისო კლასიფიკაციის მიხედვით დიაგნოზის დასაზუსტებლად შეგვიძლია დამატებით მიუთითოთ შიზოფრენიის მიმდინარეობის ტიპი, ანუ ეპიზოდურად მიმდინარეა თუ წყვეტად, შემდეგ ეპიზოდების რაოდენობა და რემისიის ხარისხი და დამატებითი კოდით კიდე შეგვიძლია მიუთითოთ თუ რომელი ტიპის სიმპტომატიკა ჭარბობს. ეხლა მოკლედ შიზოფრენიის ეტიოლოგიაზე, ანუ გამომწვევ მიზეზებზე. როგორც ბევრი ფსიქიკური აშლილობის შემთხვევაში, აქაც ეტიოლოგია ბოლომდე შესწავლილი არ არის, მაგრამ ბოლო ათწლეულების განმავლობაში მაინც საკმაოდ წინ წავიწყეთ ამ საკითხში. შიზოფრენიის გამომწვევ მიზეზებში უდაოდ დიდი როლი მიუძღვის გენეტიკას, მას ისევე როგორც სხვა ფენოტიპურად რთულ აშლილობებს აქვს რთული და არაერთმნიშვნელოვანი გენეტიკური არქიტექტურა. სადაც ბევრი სხვადასხვა გენია ჩართული, რომლებსაც პატარ-პატარა ეფექტები აქვთ და საბოლოო ჯამში მათი ერთობლიობა განაპირობებს ამ რთულ და არაერთგვაროვან
კლინიკურ სურათს. 10 წლის წინ, როცა მე დისერტაციას ვწერდი და დისერტაცია სწორედ ფსიქოტური აშლილობების გენეტიკაზე მაქვს დაცული, არ ვიცოდით ეს რა გენებია და ვცდილობდით კავშირები გვეპოვნა დაავადებასა და ეგრეთ წოდებულ კანდიდატ გენებს შორის. ეს არის ის გენები, რომლებიც იმ სისტემების რეგულაციაში არის ჩართული, რომლებიც შიზოფრენიის დროს არის დარღვეული. ამიტომ ლოგიკური ჩანდა, რომ მათ კლინიკურ სურათთან კავშირი უნდა ჰქონოდათ. იმის მერე განვითარდა ეგრეთ წოდებული genome-wide association studies, შემოკლებით GWAS, რომლებშიც 10,000-ობით პაციენტის მთელი გენომის გამოკვლევა ხდება. ამ კვლევებმა სრულიად სხვა სურათი დაგვანახა და სრულიად სხვა გენები შემოიტანა კვლევის ფოკუსში და ამავდროულად ბევრად უფრო გააღრმავა ჩვენი ცოდნა შიზოფრენიის გენეტიკურ საფუძვლებზე. ასე მაგალითად ვიცით უკვე, რომ ნაპოვნი გენების უმეტესობა ნეირონული სინაფსების და კონკრეტულად პოსტსინაფსების შენება ორგანიზებაში მონაწილეობს. ასევე ვიცით, რომ დარღვევები არ არის ლოკალიზებული რაიმე კონკრეტულ ტვინის რეგიონში და არ არის შემოფარგლული რომელიმე კონკრეტული სისტემით, არამედ განაწილებულია მთელ ტვინში, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ნეირონული ქსელების ფუნქციონირების დარღვევას თან გვაქვს საქმე და არა რომელიმე კონკრეტული სისტემის ან ტვინის სტრუქტურის დარღვევასთან. ასე რომ ბოლო 15 წელიწადში კვლევის ტექნიკურ განვითარებასთან ერთად სულ უფრო მეტი და მეტი გვესმის ამ დაავადების საწყისების შესახებ. გარდა იმისა, რომ შიზოფრენია ძალიან პოლიგენური აშლილობა, ანუ მის პათოგენეზში ძალიან ბევრი გენია ჩართული, იგი აგრეთვე ხასიათდება მაღალი პლეიოტროპულობით. ეს გენეტიკური ტერმინია და ნიშნავს, რომ ერთი გენი ან ერთი პოლიმორფიზმი გენში რამდენიმე ერთმანეთისგან განსხვავებულ ფენოტიპურ მახასიათებელს განსაზღვრავს. ასე აღმოჩნდა, რომ შიზოფრენიას დიდი გენეტიკური გადაფარვა აქვს ბიპოლარულ აშლილობებთან და ბავშვობაში ნეიროგანვითარების აშლილობებთან, როგორებიცაა ინტელექტუალური შეფერხება, აუტიზმი და ADHD. ამ სერიოზული წინსვლის მიუხედავად ჯერ მაინც ბევრი რჩება შესასწავლი, მაგალითად შიზოფრენიის მემკვიდრეობითობა, ანუ heritability, არ ვიცი ეს სწორი თარგმანია თუ არა, შეადგენს დაახლოებით 80%. ეს 80% ნუ შეგაშინებთ, ეს არ ნიშნავს, რომ თუ მშობელს შიზოფრენია აქვს, მის შვილსაც 80% შანსი აქვს, რომ დაავადდეს. ეს ჯგუფების კვლევებიდან გამოთვლილი სტატისტიკური ალბათობაა და მიუთითებს დაავადებისადმი წინასწარ განწყობის მემკვიდრეობით გადაცემაზე და არა კონკრეტულად დაავადების რისკზე. მოკლედ ამ 80%-ის მხოლოდ 40% არის ბიოლოგიურად ახსნილი. ანუ მთელი გენები და მათი პოლიმორფიზმები, პოლიმორფიზმი არის გენეტიკური ცვლადი, რომელიც განსაზღვრავს ამა თუ იმ ხასიათებლის გადაცემა არ გადაცემას და ასეთი ცვლადები გენეტიკაში ბევრი სხვადასხვა ტიპის არსებობს. აი ეს მთელი პოლიმორფიზმები, რომლებიც აღმოჩნდა, რომ ჩართულნი არიან შიზოფრენიის პათოგენეზში, ხსნიან მთელი მემკვიდრეობითობის მხოლოდ 40%-ს. დანარჩენი უცნობია და არ ვიცით რა მექანიზმები და შეიძლება რომელი სხვა გენები უდევს საფუძვლად. კარგი, ეხლა გადავიდეთ სხვა არაგენეტიკურ რისკ ფაქტორებზე. შიზოფრენია ისევე როგორც სხვა ფსიქიკური აშლილობები არ არის მხოლოდ გენეტიკურად განპირობებული და მის განვითარებაში გარემო პირობებიც თამაშობს როლს. არსებობს გარემო ფაქტორები, რომლებიც ასოცირებული არიან შიზოფრენიის დაავადებასთან. მაგალითად, კარგად შესწავლილი და მრავალ კვლევაში რეპლიცირებული ფაქტორი არის ქალაქში და განსაკუთრებით დიდ ქალაქში ცხოვრება. რაც სავარაუდოდ ქალაქში მომატებულ სტრესთან არის დაკავშირებული. ასევე ის ფაქტორად არის გამოვლენილი ემიგრანტის სტატუსი.
ანუ მაგალითად ადამიანი, რომელიც სხვა ქვეყანაში და სხვა კულტურულ გარემოში გადასახლდება და პლუს ამას კიდე დიდ ქალაქში დასახლდება, მისი შიზოფრენიით დაავადების რისკი უფრო მაღალი იქნება, ვიდრე იმ ქვეყანაში დაბადებულ გაზრდილი ადამიანისა, რომელიც სოფელში ან დაბაში ცხოვრობს. ასევე ნაპოვნია პოზიტიური კორელაცია შიზოფრენიით დაავადებასა და დაბალ სოციო-ეკონომიკურ სტატუსს შორის. ამის მიზეზი ბოლომდე გარკვეული არ არის. ერთი ახსნის მიხედვით აქაც მომატებულ სტრესთან გვაქვს საქმე, მაგალითად უფრო მძიმე სამუშაო, სტრესული გარემოს და ნაკლები სოციალური ხელშეწყობის გამო. და სხვა ახსნის მიხედვით მიზეზ-შედეგობრივი კავშირი პირიქით არის, ანუ ადამიანები შიზოფრენიით დაავადების გამო ხვდებიან დაბალ სოციო-ეკონომიკურ შრეშში და ეს განაპირობებს ამ პოზიტიურ კორელაციას. ასევე პოზიტიური კორელაცია ანაპოვნი შიზოფრენიასა და დაუოჯახებელ ადამიანებს შორის. მიზეზ-შედეგობრივი კავშირი აქაც გაურკვეველია, ანუ დაუოჯახებელ ადამიანს აქვს რამე მიზეზით დაავადების მომატებული რისკი თუ დაავადების გამო ვერ ახერხებს ადამიანი დაოჯახებას, ეს ბოლომდე გარკვეული არ არის. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარემო ფაქტორია ნარკოტიკების მოხმარება და აქ განსაკუთრებული როლი უკავია კანაბის. კანაბის შეუძლია შიზოფრენიული ფსიქოზის პროვოცირება, თუ ადამიანს შესაბამისი წინასწარ-განწყობა აქვს. ასევე განსაკუთრებულად საშიში არის ფსიქოზის პროვოცირების თვალსაზრისით ისეთი ნარკოტიკები, როგორებიც არის ამფეტამინი, კეტამინი, LSD და სხვა ჰალუცინოგენები. კიდე ერთი გარემო პირობა, რომელთანაც შიზოფრენია კორელაციაში იმყოფება, არის ზამთრის თვეებში დაბადება. ანუ შიზოფრენიით დაავადებულთა შორის სტატისტიკურად უფრო მეტი ადამიანია ზამთრის თვეში დაბადებული. ამ კავშირს რა უდევს საფუძვლად, ჯერ ბოლომდე გარკვეული არ არის, სავარაუდოდ გახშირებული ინფექციები, დაბალი ტემპერატურა, ნაკლებ კალორიული კვება და მსგავსი ფაქტორები უნდა იყოს აქ ჩართული. არის ცნობები ორსულობის და დაბადების დროს გართულებები, ეს გართულებები ზრდიან აგრეთვე შიზოფრენიის რისკს. როგორც ხედავთ, შიზოფრენიასთან ასოცირებული გარემო ფაქტორები მრავალფეროვანია და ალბათ კიდე ბევრია ისეთი, რაც არ გამოგვიკვლევია. ეხლა მოკლედ იმაზე თუ რა ხდება ტვინში ნეიროქიმიის დონეზე. როგორც მაიცის ალბათ მნიშვნელოვანი როლი აქ მიუძღვის დოპამინის სისტემას. დოპამინერგული ნეირონები იმის მიხედვით თუ ტვინის რომელ რეგიონებს აერთებენ ერთმანეთთან სხვადასხვა ჯგუფის გზებს ქმნიან, რომლებიც სხვადასხვა ფუნქცია აქვთ. ასე მაგალითად პარკინსონის დაავადების დროს ზიანდება ეგრეთ წოდებული ნიგროსტრიატული დოპამინის გზები, რომლებიც ნებელობითი მოძრაობისთვის არის გადამწყვეტი და ამიტომ დაავადებულ ადამიანს მოტორიკა აერღვევა. შიზოფრენიის დროს ორი რეგიონი არის დაზიანებული, კერძოდ მეზოლიმბური და მეზოფრონტოკორტიკალური. აქედან პირველში მომატებულია დოპამინის აქტივობა და ეს განაპირობებს პოზიტიურ სიმპტომებს და მეორეში დაქვეითებულია დოპამინის აქტივობა და ეს საფუძვლად უდევს ნეგატიურ სიმპტომებს. პოზიტიურ და ნეგატიურ სიმპტომებს ქვემოთ კიდე დეტალურად ავხსნი. ამ დოპამინურ ჰიპოთეზას ჯერჯერობით ყველაზე მყარი მეცნიერული საფუძველი აქვს. დოპამინის შემდეგ მნიშვნელობით გლუტამატის სისტემას ენიჭება დიდი როლი. ამის გარდა ადრე მიიჩნეოდა, რომ სეროტონინს უნდა ჰქონოდა პირდაპირი კავშირი შიზოფრენიის სიმპტომებთან, რადგან ის ჰალუცინაციებთან არის კავშირში.
ახალი კვლევები ამას არ ადასტურებენ და ამაში არის ლოგიკა, იმიტომ რომ სეროტონინი დაკავშირებულია ოპტიკურ ჰალუცინაციებთან, რაც შიზოფრენიისთვის დამახასიათებელი მაინც არ არის. ამის მიუხედავად არის მონაცემები, რომ სეროტონინი არაპირდაპირ გზით მონაწილეობს შიზოფრენიის სიმპტომების წარმოქმნაში. მოკლედ რომ შევაჯამოთ, ეს სფერო კიდე ბევრ კვლევას მოითხოვს და როგორც ჩანს და როგორც ზემოთ ხსენებულმა გენეტიკურმა კვლევებმაც აჩვენეს, შიზოფრენიის პათოფიზიოლოგიაში არაერთი რომელიმე ნეიროტრანსმიტერის სისტემა, არამედ მთელი ტვინის მასშტაბით ნეირონული ქსელების დარღვევა და შესაბამისად ყველა ნეიროტრანსმიტერის სისტემაში დისბალანსი უნდა თამაშობდეს როლს. კარგით, აქ დავამთავრებ პირველ ნაწილს და უკვე შემდეგ ვიდეოში ვილაპარაკებ შიზოფრენიის კლინიკურ სიმპტომებზე, მკურნალობაზე და დაავადების გამოსავალზე, ანუ პროგნოზზე. გმადლობთ ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.